Mogę sám epicúr pašom smene, lebo dres isev mimo michila atomis sajt eps. Rukurčičit atoms elakver anaši tavisi sajt eaks. Mechla ičuje neptitkuen ruseti sajt atomiru. Zustata seti sajt eviaris imkver nepši. Sadat česulia oficialurat atomi. Ukve sadat smušaups oficialurat. Ჩვენ თაროშია მოვარო, რომელსაც მოუთმენლად ველოდებით და იმედია მოკლე ხანში ვეღირსებით ჩვენს ატომის შემოსვლას. ჩვენი საიტი იქნება რასაკვირველია ატომი G. ლაპარაკია, როგორც ისეთ ვინც არ იცის მათ გასაგონად, ლაპარაკია სამხრეთ კორეის შესანიშნავი კომპანიის ატომის, რომელიც შეიქმნა 2009 წელს და უკვე წარმატებით მუშაობს მსოფლიოს 20 ქვეყანაში და სულ მალე დამატებით კიდე გაიხსნება მსოფლიოს 40-50 ქვეყანა, სადაც უკვე მიმდინარეობს წინასწარი რეგისტრაციები. საქართველოში წინასწარი რეგისტრაციები უკვე 2 წელია მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ ვერ დავაგროვეთ სასურველი რაოდენობა, როგორც ისეთ კომპანიის შემოსვლა. ძალიან ძვირი უჯდება კომპანიას, ძალიან დიდი ფული უნდა ჩადოს, შემოდის საწესდებო კაპიტალით, უნდა გახსნას საწყობი, ოფისები და ამიტომ მას ძალიან დიდი ფული უჯდება. უნდა უღირდეს შემოსვლა იმისათვის, რომ შემოვიდეს ჩვენთან, ჩვენ დაყავდეს დარეგისტრირებული ძალიან ბევრი ადამიანი, სურველი, ვისაც უნდა რომ შემოვიდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრჯერ ვამბობ ამას და ერთხელ კიდე გაგიმეორებთ, მსმენელებო, ვინც ახლა მისმენთ, კომპანია ატომში რეგისტრაცია აბსოლუტურად უფასოა და ყოველთვის უფასო იქნება. და რაც მთავარია, ეს რეგისტრაცია თქვენ არაფერს გავალდებულებთ. ანუ არ გეუბნებათ, რომ არიქა და ჩქარა იყიდეთ რამე, აი აქედან აქამდე თუ არ იყიდით, თქვენ გაუქმდებით და ასე შემდეგ და არანაირი პირობები, არანაირი აკრძალვა არ აქვს. კომპანია არის უმაღლესი დონის, ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქციით და მისი დევიზია უმაღლესი ხარისხის პროდუქცია ხელმისაწვდომ ფასად. იგივე რანგის, იგივე ნაირი პროდუქცია, ანუ რომ შეედრებოდეს მას უმაღლესი ხარისხის პროდუქცია, ხო, ბევრი არსებობს ხარისხის პროდუქცია, თქვათ იგივე საფრანგეთის საშუალებები, აი ეს კოსმეტიკური, რა თქმა უნდა, უმაღლეს ხარისხის პროდუქციაც აქვს და დაბალი ხარისხის. დაბალი უფრო ჩვენთან შემოდის, ხო? უმაღლეს ხარისხის პროდუქცია სხვა ქვეყნის, საფრანგეთის, ატომის უმაღლეს, ერთ დონეზია, ერთნაირია, მაგრამ შედარება არა ფასებში. ჩვენი პროდუქცია ძალიან იაფია მასთან შედარებით. თქვენ დაინტერესდებით, შეგიძლია თამაში დარწმუნდეთ. დღეს ჩემი მიზანია გაგაცნოთ ატომის საიტი. საქმე იმაშია, რომ ბევრი ვინც დარეგისტრირდა, მე არ ლაპარაკობ დაურეგისტრირებულებზე, ამ წუთას ლაპარაკობ უკვე დარეგისტრირებულებზე, თვალით არ უნახავთ ეს საიტი, ანუ არ შედიან. მინდა გითხრათ, რომ რეგისტრაციის მერე, როგორც ისი სპონსორი გარეგისტრირებთ, ანუ ვინც მოგიწვიათ, ვინც გაგაგებინათ ატომის შესახებ, არა, იმიტომ რომ რეგისტრაცია ხდება შიგნიდან, გარედან ვერ დარეგისტრირდებით. აი აქ არის ღილაკი რეგისტრაციის, მე თუ ამ ღილაკს დავაჭერ, ნახეთ რას მიწერს. იმისათვის რომ დარეგისტრირდეთ, აუცილებელია ყავდეთ დარეგისტრირებული სპონსორი, გასაგებია რა. ამიტომ უნდა დაგარეგისტრიროთ უკვე დარეგისტრირებულ ადამიანმა, ვინც მოგიწვიათ, და მან რეგისტრაციის მერე აუცილებლად უნდა გადმოგცეთ თქვენი ID ნომერი ატომში და თქვენი პაროლი ატომში. აი ამ ID ნომერი და პაროლით შეხვალთ თქვენს კაბინეტში. ჯერჯერობით მე არ ვარ კაბინეტში, მე ვარ საიტზე, რუსეთის საიტზე, და მინდა გაგაცნოთ, აი რა არის, რას წარმოადგენს ეს საიტი. ჯერ ერთი, აქ აქვთ ესეთი ღილაკი, სადაც არის ახალი ამბები. ყოველთვის, როდესაც ადამიანი ხსნის საიტს, უნდა ამ ახალ ამბებს გაეცნოს, ნუ და გაინტერესებთ კონკრეტულად თუ არა და. შემდეგ
აი აქ არის მაღაზია. თუ არ ხართ დარეგისტრირებული საიტზე, ხო? შეგიძლიათ შეხვიდეთ და დაათვალიეროთ მაღაზია. დააწკაპუნებთ მაღაზიას და გამოდის აი ყველაფერი, რაც აქვს კომპანიას. აი აქ არის შიდა მენიუ მაღაზიის. აქ არის ხემოხიმი, აქ არის ჯანმრთელობის პროდუქტები, სილამაზის პროდუქტები, პირადი ჰიგიენის პროდუქტები, ცხოვრებისათვის საჭირო პროდუქტები, საკვები პროდუქტები და სხვადასხვა. ნებისმიერ მათგანზე დაწკაპუნებით, თქვენ შედიხართ აი ვთქვათ გრასატა, თქვენ შედიხართ აი ატომის კოსმეტიკის დასათვალიერებლად. ფასებიც უწერია შესაბამისად. ეს რაც შეეხება მაღაზიას. მეორე განყოფილება არის მოი ოფისი. მე ისევ გარეთ ვარ. კიდევ გიმეორებ, მე არ შევსულარ კაბინეტში. ეს არის მოი ოფისი, ხო, ჩემი ოფისი, ჩემი კაბინეტი. აქ ვერ შეხვალ. იმისათვის რომ აქ შეხვიდეთ, უნდა იყოთ დარეგისტრირებული. ესეც გასაგებია. ეხლა მთავარი რაც მინდა გითხრათ. აი აქ არის ღილაკი და წერია რუსია. ეს ნიშნავს რომ ჩვენ ვიმყოფებით რუსეთის საიტზე. მაგრამ საკმარისია აქ ჩამოშალოთ, ხო? ნახავთ ქვეყნებს, სადაც ატომი ოფიციალურად მუშაობს. შეხვალთ ამ ქვეყნებში, ნებისმიერი ქვეყნიდან შეგიძლიათ გამოიწეროთ, რაც გინდათ, ოღონდ გამოწერა ხდება ქვეყნის შიგნით. ანუ იმ ქვეყანაში თქვენ და გყავდეთ ვინმე, ვის მისამართზეც გამოიწერთ, შემდეგ მან გამოგიგზავნოთ. აი ასეთი წესი აქვს. საქართველოში რომ შემოვა, მხოლოდ საქართველოს შიგნით იქნება ვაჭრობა და მხოლოდ ლარებზე. რუსეთში რუბლებზეა, ამერიკაში ამერიკულ დოლარებზე, კანადაში კანადურ დოლარებზე. შემდეგ ავსტრალიაში, იაპონიაში იაპონურ ფულზე და აი ესა სამხრეთ კორეა, სადაც ვონებზეა. და ჩვენ სამხრეთ კორეიდან ვიწერთ რა საკურველია პროდუქციას, მაგრამ პირდაპირ კი არ ვიწერთ. ჩვენ უგზავნით ჩვენ იმ სიას, რაც გვინდა გამოვიწეროთ და ფულს ჩვენ სპონსორს კორეელს, ის გვიწერს ყველას, ვის სახელზედაც არის გამოწერილი პროდუქცია თავის კაბინეტებში. აი ესახება ფულები. ამაზე მე სხვა ვიდეო ჩაწერილი მაქვს და არ გავმეორდები. უბრალოდ გეტყვით, რომ ის სპონსორი გვიგზავნის შემდეგ ჩვენ აი ამ პროდუქციას. რუსეთში ვიწერთ რუსეთის მისამართზე, მოსკოვის მისამართზე მეგობრებთან ვიწერთ და ისინი შემდეგ ავტობუსს ატანენ. ამერიკაში, ამერიკიდანაც ვიწერთ რა საკვირველია. ამერიკაში მე მაქვს ფოსტა, რომელსაც აქვს თავისი მისამართი და მონაცემები ყველანაირი, თავის ტელეფონით, იმით საპოსტო კოდით და ასე შემდეგ ვიწერ აი მისამართზე და შემდეგ მათ უკვე იციან, რომ ეს ჩემია და თბილისში ჩამოვაქვთ ჩემთან. ეს გასაგებია. აი აქ აუცილებლად უნდა შეხვიდეთ და დაათვალიეროთ ყველა ქვეყნის საიტი. შეგიძლიათ ვთქვათ ამერიკის საიტი, ხო? აი ეს შეხვალთ და გაგიხსნით უკვე ამერიკის საიტს. აი ეს უკვე ამერიკის საიტია. ივე ახალი ამბებით ხედავთ. გაინტერესებთ კორეის საიტი. აი ბატონო, კორეა. დააწკაპუნებთ და გაგიხსნათ, აი გახსნა კორეის საიტი. თუ ხართ უკვე პარტნიორი, შეხვალთ, აი ლოგინ წერია შესასვლელი, შეხვალთ თქვენს კაბინეტში. აი აქ მინდა მიაქციოთ კიდევ კორეის საიტზე არის აზამულ წერია. ეს გახლავთ. სავაჭრო პლატფორმა ისეთივია როგორც eBay, როგორც Amazon-ი და ასე შემდეგ. არაჩვეულებრივი პლატფორმა, სადაც იყიდება მსოფლიო ბრენდები. აქ ნახავთ Samsung-საც, აქ ნახავთ, ნუ არ ვიცი, ველიერთ ჩამოგიტოთ Adidas-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის აზამული. ესეც ატომისაა. ანუ თუ თქვენ ხართ უკვე პარტნიორი და მოიწვევთ ხალხს და არეგისტრირებთ თქვენი რეკომენდაციით, აი ამ აზამულში თუ ვინმე რამე შეიძლება ვთქვათ, ხო? იქიდანაც თქვენ ამოგივათ ქულები. აი ასეთია წესი ამ აზამულის. აღარ გავაგრძელებ ახლა უკვე საუბარს აზამულზე და უბრუნდები ისევ რუსეთის საიტს, ხო? გამოვხდოთ
და დაუბრუნდები ისევ რუსეთის საიტს. იმიტომ რომ ჩვენი სამუშაო საიტი ასე თუ ისე, ნუ ახალგაზრდებისთვის რა თქმა უნდა ინგლისური უფრო ხელმისაწვდომია, ინგლისურად ურჩევნიათ ყველაფრის ნახვა, კი ბატონო შებზანდით ინგლისურ საიტზე და ყველაფერი ნახეთ, მაგრამ ვინც უფრო ცოტა ასაკიანები ვართ, დასაკვირველია, რუსული საიტი ჩვენთვის უფრო ხელმისაწვდომია და ამიტომ აიქ არის რუსია და შევდივართ რუსეთის საიტზე. ეს მე მგონი უკვე გასაგებია ჩვენთვის, როგორ უნდა გადახვიდეთ სხვა ქვეყნის საიტებზე, მაღაზიაში როგორ უნდა შეხვიდეთ, გასაგებია და აქ არის კიდევ ესეთი მარკეტინგ გეგმა. ვისაც გაინტერესებთ, ძალიან ბევრს ალბათ გაინტერესებთ, როგორი მარკეტინგ გეგმა, მე გეტყვით რომ ეს არის უნიკალური მარკეტინგ გეგმა, ეს არის უმსუბუქესი მარკეტინგ გეგმა, მე არ მახსოვს, ძალიან დიდი ხანია ძელურ მარკეტინგს ვიცნობ, მაგრამ მე არ მახსოვს და არც გამიგონია ისეთი მარკეტინგ გეგმა, როგორიც აქვს კომპანია ატომს. ვისაც გაინტერესებთ, მე ვიდეო მაქვს ჩაწერილი, ახალი ვიდეოც მაქვს ჩაწერილი და დაწერილებით კი ავხსნი, როგორი მარკეტინგ გეგმა აქვს კომპანიას. ამიტომ საუბარს აღარ გავაგრძელებ. შემდეგ, აი გახლავთ საგანმანათლებლო ცენტრების ჩამონათვალი. ყველა ქვეყანაში, სადაც შედის კომპანია, ხსნის საგანმანათლებლო ცენტრებს. აუცილებლად გაიხსნება საქართველოში, თბილისშიც, ნუ ერთ-ერთი ცენტრის უფროსად ალბათ მე მოვიაზრები. მობრძანდებით ცენტრში და პასუხს მიიღებთ ყველა კითხვაზე აბსოლუტურად. და გარდა ამისა, შეგიძლიათ ასევე შეუკვეთოთ პროდუქციას საგანმანათლებლო ცენტრში და მიიღოთ უფასოდ. კურიერის ფული არ გექნებათ გადასახდელი. ჩვენ რუსეთში ამას ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ საგანმანათლებლო ცენტრზე რომ შეუკვეთოთ, კი ბატონო, იქამდე კი მივაუფასოთ, მაგრამ იქიდან წამომღები არავინ არ არის. საგანმანათლებლო ცენტრიდან არა. თუ არ აკავშირეთ ინაცნობი, ვინც წავა და თანამედროვე პანდემიის პირობებში ეს აბსოლუტურად შეუძლებელია. თვითონ იქაურები როგორღაც ახერხებენ. ამიტომ ჩვენ არ ვიწერთ საგანმანათლებლო ცენტრზე პროდუქციას და ვიწერთ მისამართზე. მისამართზე რომ გამოვიწეროთ, ამიტომ დაახლოებით 600 ლარის უნდა ჩავდოთ, რადგანაც უფრო ნაკლები უკვე გზის ფული გვექნება გადასახდელი მოსკოვიდან მოსკოვამდე და ჩვენ მერე მოსკოვიდან თბილისშიც ვიხდით ფულს, რასაკურველია გზის ფულს. და ეს ფასი აისახება პროდუქციაზე. თქვენ არი ფიქროთ, რომ თქვენ უნდა ჩადოთ აუცილებლად ერთმა ადამიანმა ამდენი ფული? არა. შეიძლება თქვენ ერთადერთი კბილის ჩაგრისი გინდოდეთ და აი, როდესაც გამოვიწერთ, შემიკვეთავთ ამ ჯაგრის და ვაგროვებთ ასე, ამ იმას ერთი უნდა, იმას ორი უნდა, იმას ხუთი უნდა, ვიწერთ ძალიან შეკვრას. ესეც გასაგებია. მე მგონი გასაგებად გითხარით. ნებისმიერ ადამიანს შეგიძლიათ გამოიწეროთ ნებისმიერი პროდუქცია ნებისმიერი რაოდენობით, როცა გაგიხარდებათ, როცა გინდათ და რამდენიც გინდათ. ეს მე მგონი გასაგები უნდა იყოს. შემდეგ აქ არის განცხადებები. ძველი განცხადებები. შეგიძლიათ ნახოთ, შეგიძლიათ არ ნახოთ. თავი რაც უნდა იცოდეთ, უნდა იცოდეთ შესვლაში იგნით. აქ მაღაზიაში ფასები განსხვავებულია, რასაკვირველია, შიგნით უფრო დაბალი ფასებია და იმე თქვენ გიჩვენებთ ახლა როგორ შეხვიდეთ. ვაწკაპონებთ აი ამ ღილაკზე. შეშლის ღილაკზე და აი აქ უკვე როგორც უკვე გითხარით, თქვენმა სპონსორმა გადმოგცათ თქვენი ID ნომერი, გადმოგცათ თქვენი პაროლი, აკრიფეთ ეს პაროლი და ID ნომერი და შედიხართ. ახლა მე ვიმყოფები ჩემ ოფისში. იგივეა, თითქმის იგივე, როგორც ხედავთ, როგორც იყო, ისე ისეთია. არაფერი განსხვავება, ერთადერთი განსხვავება არის, რომ ნუ მაღაზიაში შეხვალთ აქედან ისევ ფასები, როგორც გითხარით, ოდნავ დაბალია. 15-20% დაბალია ვიდრე გარედან ფასები და ერთადერთი ფასებში განსხვავება არ აქვს სამხრეთ კორეას. შიგნით და გარეთ ერთნაირი ფასები. ამერიკაში საერთოდ არ უჩვენებენ გარეთ ფასებს, იმიტომ რომ მათ დისტრიბუტორებს თავისუფლება ეძლევათ, როგორც უნდათ ისე გაყიდონ. ალბათ, ეს ჩემი აზრია. აი აქ რუსეთშიც არის განსხვავება ფასებში, ასაყიდი ფასი და ასაღები ფასი, რასაკვირველია. მაგრამ ჩვენ
აუცილებლად ყველას ასაღები ფასით ვაძლევთ, რადგანაც ის ფულიც არის დამატებული და ისედაც მომატებული. აი რომ შემოვა ჩვენთან, რა თქმა უნდა იაფიქნება გაცილებით პროდუქცია. აქ ეწერება თქვენი გვარის სახელი და თქვენი ID ნომერი და აი აქ არის ღილაკი, სადაც შეგიძლიათ თქვენი მონაცემების შეცვლა, მაგრამ ამ ეტაპზე, როდესაც უკვე კომპანიამ გლობალური საიტი ჩართო და რეგისტრაციები მიდის გლობალურ საიტზე და მე გიჩვენებთ ახლა გლობალურ საიტს. აი ესეთი ახლავთ გლობალური საიტი. აი იმ შემდეგ რაც ჩაირთო გლობალური საიტი, ჩვენ უკვე რუსეთის საიტიდან, აი ეს გახლავთ გლობალური საიტი, საიდანაც აქედანაც შეიძლება დარეგისტრირება და აი უკვე რაც ჩაირთო ეს გლობალური საიტი რუსეთის საიტზე, ჩვენ მონაცემებს ვეღარ ვცვლი. ეს გამოსვლა და აქედან ვახდენთ ახალი ადამიანის ახალი პარტნიორის რეგისტრაციას. შეგიძლიათ დააწკაპონოთ ჩემ ოფისს და ეს უკვე ჩემი კაბინეტი. აქ არის თქვენი დაგროვილი ქულები სხვათაშორის, რომელიც არასოდეს არ იწება და ყოველთვის თქვენია, განსხვავებით სხვა კომპანიებისგან, სადაც თვიდან თვემდე დაგროვილი ქულები გეწვევათ, აქ არაფერი არ იწება, გროვდება და აი ეს დაგროვილი ქულები აისახება თქვენს ანაზღაურებაზე, რაც უფრო მეტი გადასაკვირველია, უფრო მეტი ანაზღაურება. ჯერჯერობით ჩვენ სულ ყველანი ვართ სავაჭრო წარმომადგენლები, მყიდველები, როდესაც შემოვა კომპანია ჩვენთან, მე უკვე ექსკლუზიური დისტრიბუტორის აქვს მოგროვილი ქულები და უკვე მერე რანგები და სტატუსებიც უკვე სხვა იქნება. ჯერჯერობით სულ ყველანი ჩვენ ვართ მხოლოდ მყიდველები. როდესაც ჩემი ქსელიდან ვინმე ყიდულობს ან მარჯვენა ქსელში, ან მარცხენა ქსელში, აი აქ უკვე აისახება მათი ქულები. მაგრამ აისახება დღის ბოლომდე. კორეაში 12 საათი დგება მაშინ, როცა ჩვენთან 6 საათია, საღამოს 6 საათი. საღამოს 6 საათამდე თქვენ ამ ქულებს ხედავთ, 6 საათი შემდეგ ისევ ნული ჯდება. და შემდეგ დღეს ისევ ჯდება ქულები და ამ შემდეგ. ნუ დღეს არავის არ შეუძენია, ამიტომ ქულები არ არის. ეხლა ისევ ამას მევხსნი მათთვის, ვინც უკვე დარეგისტრირებულია. თუმცა ვინც დარეგისტრირდებით, თუმცაც არ იქნება ურიგო ამის ცოდნა, ხო? აი აქ არის ჩემი ყიდვები, აი ესეთი ყიდვებია, მე რა ვიყიდე მე აქ ყველაფერია. სახული აქ არის რა დაჯილდოებები მივიღე, ანუ რამდენი ფული მივიღე, როდის მივიღე, მინდა გითხრათ, რომ 2 წლის განმავლობაში ჩემი დაჯილდოება არის 0 სტოლი, აი დავაწკაპონე, მე არ მიმიღე არასოდეს არც ერთი კაპიკი. იმიტომ რომ ფულის გამომუშავება შესაძლებელი გახდება მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც კომპანია ოფიციალურად შემოვა საქართველოში. ჯერჯერობით არც ერთი ადამიანი არ იღებს ხელფასს. აქ არის სპონსორული დაჯილდოება, ნუ ქსელიდან რასაც მიიღებთ, აი ეს გახლავთ აქ სპონსორული დაჯილდოება. აი აქ არის ჩემი ჯგუფის მიერ ნაყიდი, შემიძლია ვნახო აქ, აი გაჩვენებთ ახლა. აი ახლა ნახოთ. აი ერთი თვის განმავლობაში ჩემმა ჯგუფმა რა იყიდა. გამოვა აი აქ, აი ეს. აი ხედავთ. აი ეს რა იყიდა, რამდენის და რამდენი ქულის და რომ მხარეს, მარცხენა მხარემ თუ მარჯვენა მხარემ, ხედავთ? აი ესე ხდება. ეს შეგიძლიათ ნახოთ. შეიძლება თქვენ არც არავინ არ მოგიყვანიათ, შეიძლება თქვენ არც არავინ არ დაგიპატიჟიათ ჯერ, მაგრამ აი სხვისმა მოყვანილმა იყიდა, მაგრამ ის თქვენ ფეხშია და იმისი ნაყიდიც რა თქმა უნდა გამოვა თქვენთან. ნიშნულობა არ აქვს, ვინ მოიწვია, თუ ის თქვენს ქვემოთა ქულები თქვენთანაც ამოდის. შემდეგ აი აქ ღილაკი არის სტრუქტურა. სტრუქტურას დააწკაპონებ და ესე გადადიხართ, თალკე ტაპში იხსნება სტრუქტურა და აქ აწკაპონებთ ის კაცს. აი ესე კითხება და ესე გამოდის სტრუქტურა. უჩვენებს ჯერ პირველ, აი თითოეული ადამიანის ქვეშ ძალიან ბევრი ხალხია, მინდა გითხრათ. ახლა მე თუ დავაწკაპონებ თქვათ ივე აგერ პოლიკოს ქვეშ, ნახავთ რომ გამეხსნება მთელი
თითქმის მთელი, აი აქეთა მხარე, აი მის ქვემეთ, ვინ ზის, აი მის ქვემეთ მხოლოდ ისინი გაიხსნებიან. შემდეგ თუ მიდა აქეთა მხარეს, ვინ ზის, შემდეგ იქეთ უნდა დავაწკაპუნო, სადაც დღას უნდა გახსნასთან ჩართულია ჩაწერის ჩაწერა და ამიტომ უფრო უჭირს გახსნა. აი გაიხსნა. ხედავთ? არ არის მხოლოდ აი აქ ამოვალ და ნახეთ რამდენი. ხედავთ? აი ეს მხოლოდ ერთი მეოთხედია. ძელის ერთი მეოთხედი მინდა გითხრათ. გამოვდივარ დაბლა და აი მარჯვნივ მივდივარ და ასე. ნუ ყველას გისურვებთ რომ გქონდეთ აი ესეთი დიდი ქსელები. რთული არ არის. თავარია მოიწვიოთ ხალხი და თუ თქვენ ატომის პროდუქციას გასინჯავთ. ისეთი სურვილი გაგიჩნდებათ რომ სხვასაც გაუზიაროთ, რომ ძალიან იოლად დაარეგისტრირებთ ხალხს და შემდეგ თითოული მათი ناقიდის შემთხვევაში თქვენთან ამოვა ქულები და ამ ქულებით გადაგიხდებათ ფული და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ მაღალი ანაზღაურება რუსეთში უკვე ძალიან ბევრი მილიონერი გაჩნდა. ძალიან ბევრი. არაფერს არ აკეთებთ, მხოლოდ გადასცემთ ინფორმაციას ეს ნაცნობებს, ახლობლებს, მეგობრებს, უცნობებსაც, თუნდაც Facebook-ის მეგობრებს გადასცემთ ინფორმაციას. მოიწვიეთ, თქვენ გვაქვს ჯგუფი, ატომის ჯგუფი, როგორც ხედავთ. მოიწვიეთ აი ატომი ჯორჯიაში ხალხი, ისინი გაერკვევიან და თანდათანობით ქსელი გაიზრდება თქვენი და შესაბამისად გაიზრდება თქვენი ანაზღაურებაც. ეს მას შემდეგ, რაც კომპანია შემოვა ჩვენთან. მაგრამ ნახეთ, ჩაკეტილი ის რგოლივით არის. იმისათვის, რომ კომპანია შემოვიდეს ჩვენთან, აუცილებელია ძალიან ბევრი რეგისტრაცია. ხოლო იმისათვის, რომ რეგისტრაციები ჩავატაროთ, უნდა დავანახოთ ხალხს, რომ აი ჩვენ ამ ხელახელფას ვიღებთ, არა სინამდვილეში არ ვიღებთ. უბრალოდ ვპირდებით. თუ ის თქვენი მეგობარია, თუ ის თქვენი ნათესავია, თუ ის თქვენი ნაცნობია, რა თქმა უნდა წამოყვება და რა თქმა უნდა დარეგისტრირდება. და აი მე, როდესაც კომპანია შემოვა, მადლობას გეტყვით და შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აქ შეიძლება ისეთი თანხების გამომუშავება, რომელსაც არც კი გიოცნებიათ. აი აქ არის ისევ მენიუა კიდევ, აქ არის თქვენი დაჯილდოებები, აქ არის თქვენი ჯგუფის გაყიდვები, გაჩნიათ სადახართ, აი აქ უკვე აქ გვერდზე გამოვიდა. აი აქ სტრუქტურა, აქედანაც შეგიძლიათ ნახოთ, მე უკვე გამოვხდე სტრუქტურა. აქ არის განცხადებები, შეგიძლიათ ნახოთ, აქ თქვენი კაბინეტში შეხვიდეთ ისევ. აქ არის საცნობარო მასალები და იულია აქ გაგნება. აი აქ არის ჩემი კაბინეტი, როგორც უკვე გითხარით, აქ არის თქვენი ცხოვრების სცენარი. აი აქ ჩამოიშლება და შეგიძლიათ ნახოთ ყველაფერი, აი თქვენი ცხოვრების გეგმა, დაგეგმოთ ყველაფერი წინასწარ აქვს გათვალისწინებული კომპანიას და საერთოდ ძალიან გიოლებთ მუშაობას. როდესაც თქვენს მიზნებს დაწერთ, აი დაწერილს აუცილებლად შეასრულებთ. მიზნები უნდა ჩამოწეროთ და ეს ყველაფერი მოგცა კომპანიამ და გარდა ამისა მე უკვე გამოვიწერე, აი თუ შეხვალთ მაღაზიაში, აქ არის სხვადასხვა განყოფილება, სხვადასხვა, აი ხო შევალ მაღაზიაში და გიჩვენებთ. გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ ეს საიტზეც შეაწეროთ, მაგრამ როდესაც საქართველოს შემოვა, ალბათ ჩვენ გვექნება ქართული საიტი და იქ უფრო იოლად ჩაწერთ თქვენ მიზნებს. მე ჩაწერილი მაქვს რუსულად, მაგრამ აი другое ხო არის აქ, არა? და აქ არის წიგნი. ძალიან ნელა მუშაობს საიტი, კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ მე ჩაწერა მაქვს ჩართული და ძალიან დიდი სიმძლავრე მიაქვს, რა თქმა უნდა, ჩაწერას. უბრალოდ შეიძლება და არც მეჩვენებინა, მაგრამ რატომაც არა გიჩვენე. აი ეს არის წიგნი. ჩემი ცხოვრების სცენარი. ეს წიგნი გამოწერილი მაქვს, მე ეს წიგნი მაგიდაზე მიდევს, მე ამ წიგს ვავსებ და ყოველთვიურად შეგიძლიათ ახალი
ოცნებები, ახალი ახალი მიზნები დასახოთ და შემდეგ შეამოწმოთ, როგორ შეამოწმებ, როგორ შეასრულებ. აი ესეთი წიგნი გახლავთ, აი აქ მიდევს მაგიდაზე ეს წიგნი. მე მგონი უკვე ყველაფერი გელაპარაკეთ, იგივეა აქ მენიუ, როგორც იყო გარედან, ხო? აი იგივე. შეიძლება საათეულ შეხვიდეთ და დაათვალიეროთ, ყველაფერი არ არის შეტანილი, რა თქმა უნდა, რუსეთში ძალიან ცოტაა შეტანილი, იმიტომ რომ ყველაფერს სერტიფიცირება ჭირდება, მაგრამ სამაგიეროდ უამრავი პროდუქცია არის სამხრეთ კორეაში, რომლიდანაც ისევე შეგიძლიათ გამოიწეროთ, რომელი პროდუქციაც ისევე შეგიძლიათ მოიხმაროთ, როგორც რუსეთის პროდუქცია. აი თუნდაც მაღაზია არის, აი ეს დაიმახსო, აი ეს არის მაღაზია, რადგანაც იეროგლიფები თქვენ ასაკურველი არიცით და აი ავიღოთ თუნდაც, აი ეს არის ხო სილამაზე, აი სილამაზე ავიღოთ, ნახეთ რამდენი გვერდია. უშონები არაჩვეულებრივი იღებ, 6 გვერდი აქვს, მაშინ როცა რუსეთში მეორე გვერდზე უკვე ცოტაა და მარტო ერთი გვერდია თითქმის. და აქ უკვე 6 გვერდია. გადადიხართ შემდეგ გვერდზე, შემდეგ გვერდზე და ასე შემდეგ. აი და პროდუქცია არაჩვეულებრივი. ძალიან ბევრი გასინჯული გვაქვს, გამოწერილი მაქვს, მე პირადად ხმარობ და ძალიან კმაყოფილი ვიყავი პროდუქცია. ამით მე დავამთავრებ ოფისის მიმოხილვას, რაც შეეხება რეგისტრაციას. მე ჩაწერილი მაქვს ვიდეო და დაწერილებით მაქვს ახსნილი რა, როგორ და რანაირად ხდება. თუ ვინმე დაგაინტერესებთ, შებრძანდით. თუ არ იცნობთ ატომელს, ანუ ადამიანს, ვინც დარეგისტრირებულია ატომში, შეგიძლიათ მომართოთ მე, შეგიძლიათ მთხოვოთ და გაგაწევრიანებთ ჯგუფში. მე მქონდა ესეთი მიმართულება, ჯგუფი არის დახურული, ვერაფერს ვერ ნახავთ ამ ჯგუფში, მაგრამ მქონდა ესეთი მიმართულება, რომ ვაწევრიანებდი მხოლოდ და მხოლოდ დარეგისტრირებულებს. ეხლა ამბულ დროს მივიღე გადაწყვეტილება, რომ დავარეგისტრირო, შემოვიყვანო ჯგუფში და ურეგისტრირებლებიც, რადგანაც დაინახოთ რა არის ატომი, როგორია ატომი და მიიღოთ გადაწყვეტილება. ნუ დააყო, მიიღეთ გადაწყვეტილება, გახდით ატომელი. ეს ძალიან დიდი რამ იქნება და ძალიან კმაყოფილი. ენივე ცხოვრებით იწევს ყველას. კარგად ბრძანდებოდეთ, მადლობა, გახსენებთ ყურადღებისთვის. ველოდებით ატომში.